Salmებით მეგობრებო, Hyundai ყავს, განახებთ მის მდგომარეობას. აი ეს მდგომარეობა აქვს. მოკლედ ბიჭებმა გაასწორეს, ჩემმა ლაშიკომ და გიომ, როგორც ყოველს ვაქებ, იმიტომ რომ იდეალური ნამუშევარი აქვს. როგორც ხედავთ, ბალგარკისგან გამომდინარე, ზოგს რო ტოვებს ნატაჩილებს და რა ზოგი რას ტოვებს. აი არ ვიცი, მაგრამ ეს იდეალურადაა მოკლედ გაკეთებული. მაქსიმალურად სულთადაა გაკეთებული დაზიანებას, ესეთი დაზიანება ქონდა აქაც. ამ ყველაფერს ჩვენ დავამუშავებთ, შევღებავთ ნაჭერში. გადასვლას არ გავაკეთებთ, იმითიდან გამომდინარე, როგორც ხედავთ. კარებს და კრილს სხვადასხვა ფერი აქვს. ეტყობა ეს გვერდი ძველი შეღებილია. ანუ გადასვლა რო გავაკეთოთ ჩვენ ამ კრილიდან ამაზე, ანუ სხვაობას მაინც აქ მივიღებთ. და პირიქით რო გავაკეთოთ, მოკლედ, აქედან რო ვთქვათ, ამის ფერი დავსვათ ამაზე, სხვაობას მივიღებ საბარგულთან. ასე რომ რო რა გვიჭერდეს, დაგვიჭერდეს, ფაქტობრივად როგორც იყო, ისევ ამ ფერზე შევაზავებთ, ისევ აქ დავასხოთ და დასასხმელი გვაქვს და ამ ყველაფერს დავამუშავებთ, რა თქმა უნდა, და მე საბოლოო ვიდეოსაც გადავიღებ განახილ. რაც შეეხება დამუშავებულს, არავის არ ეგონოს, რომ ვინმეს ვაკრიტიკებ. არის ესეთი ნამუშევრებიც, რომელსაც საშინელება, აი ხა ელემენტარულად განახებთ, რომ უბრალოდ სხვაობა ნახოთ რას ვეძახით გასწორებულს და დამუშავებულს და რა ქვია იმას, რომელიც არ არის დამუშავებული და უბრალოდ ნატაჩილებს, რასაც ვეძახით, ბალგარკა გაუვარდა ზოგს ხელიდან, ზოგს ჩაეძინა, დაწვა და რავი ასე შემდეგ რა. აი ხა განახებთ მეორე მანქანას. და აქ მოკლედ მეგობრებო, Lexus-ი ყავს. აი ხა გეტყვით გასწორებულს, რა შეეხება გასწორებულ სხვაობას, რო გეუნებით სხვაობას. აი ეს არის გასწორებული. აი როგორც ხედავ, ბიბივალკით კი დაჟე ნამუშევარი აქვს, ბიბივალკის ადგილების კი არ აქვს ნატაჩილები. ანუ უბრალოდ გამოვარტყა დატო, აი ხელსაც რო უსმევ, აი ფაქტობრივად იჩხულიკება, აი ფაქტობრივად იკაწრება, აი აურის რაღაც საშინელება, აი ამას თქვენი ძახით რომ ეს გასწორებულია და დამთავრებულია. ჯერ ჟეშტი თამაშობს, აი ესე ტაშტევით, აი ეს უყურე. აი რა სხვაობას მე მგონი ხედავთ, ხო? გავიგერო ზოგი ძახის როგორი გადახდილიც არისო, ისეთი გაკეთებულის არ მე მესმის, მაგრამ ეს ხო დაუმთავრებელი საქმეა. ანუ ტიპს რომ მანქანას ატანდა ეუნები მორჩიო. ანუ ამას მორჩენას როგორ ეძახის შენ, როცა დასამთავრებელი გაქვს. ელემენტად ხელი რო გაუსვა, რომ ნახვა კიდე დასამუშავებელი და დაბერილია და კიდე დასაუთოებელია, რომ ამან არ ითამაშოს, აი ამან არის თამაშობს ტაშტივით და გასწორდეს, ანუ ეს ხო არ გაძლევს იმის სამუშაოს, რომ უბრალოდ დაშკურკო და დაამზადო. კალოტკა როგორც უნდა წაუსვოს, ეს ითამაშებს, ეს ითამაშებს, ამას მე ვერასოდეს ვერ გავასწორებ რა. არ ვიცი, აი ესეთი საქმეების მოდის მაგიტო ვაკრიტიკებ იმ ადამიანებს, ვინც აკეთებს აი ესე რა, ელემენტარულად შეგიძლია ოდნავ აკურატად, აი უბრალოდ ეს რო გაასუფთა, უბრალოდ ეს ანის რო თქვა თუ რამე დასაკორექტირებელია და აკორექტიროთ. არ ვიცი, მოკლედ აი ესეთი ნამუშევარია, სხვაობა თქვენ თვითონ ნახეთ ახლა. აი ესეთი გაკეთებულია. აი ესეა ზაზორებში დაყვანილი, შეღების მერე დავსვავთო, მაგრამ აქ რო შეიღებება და აი აქ რომ მოუწეს თქვა ჩარტყმანის, აი არ ვიცი, აქედან მე როგორ მოწიონ ახალი შეღებილი, მე არ ვიცი, მითხრეს რომ არ არის პრობლემაო და ჩვენ თვითონო მივხედავთ ამ სულ ყველაფერს. აი ეს ნამუშევარიცაა, მაგიტო ვიზახი, ანუ განსხვავება არის ნორმალურად გასწორებული ჟეშტით და არის უბრალოდ შორიდან ნასროლი, გინდაც ბალგარკის ქვა, გინდაც კემპი და როგორც მოხდა და როგორც გამოვიდა, აი შედეგსაც ხედავთ, აი არ ვიცი, და საიდან უნდა დავიწყო, არ ვიცი, სამაგიეროდ ამას ჯერ შიგნიდან გავამაგრებ, რო არ ითამაშოს და მე დავიწყებ მის დამუშავებას. მოკლედ მეგობრებო, ესე დამუშავდა, ესე დამზადდა, მიუხედავად ამას პრობლემური კრილო იყო, ძველი დანარტყამი ქონდა იქიდან, რომელიც არ იყო გაჭიმული და აქ კუზი ქონდა, ნუ ბიჭებმა გაასწორეს და ეს საქმე იდეალურად შეასრულეს და რავი ხა მოკლედ ამ ყველაფერს დავგუმტავ და საბოლოო შედეგსაც ერთად ვნახავთ რა გამოგივა. Так, მეგობრებო, დასრულდა ჩვენი Hyundai. აი ეს გამოვიდა. მოკლედ ლაკი კლიენტად გადავასხით, რომ მე პოლირებაზე რო აღარ დაგვეკარგა, საჩუქრად გავუკეთეთ ეს ბოლომდე გადავუსხით ლაკი, დაულაკეთ, რომ იდეალურად ყოფილიყოს. და ესეც ჩვენი უკანა კრილო გახსოვთ რას გავდა, ესეც იდეალურად გამოვიდა. თავის კანტებით, თავის არკებით. აი ესეთი იდო შედეგი მივიღეთ. ბიჭებმა რა თქმა უნდა იუაშკაცეს და დროზე ადრე გაკეთდა ეს ყველაფერი. ესეც წინა კრილო მეგობრებო. ნუ მოკლედ დასრულდა, ეს მანქანა ჩვენთან სერვისში არ იწყობა სხვაგან, ამას ხვალი გავადანთ. და შემდეგ მანქანასაც რა თქმა უნდა გადავიღებ და განახილავ.
და მოკლედ კი ნახავდით სხვისი გასწორებული რაც ქვია სხვა როგორც ასწორებს თამაშობს ჟეშტი და სამუშაო საშუალებას არ გვაძლევს აქაც აი ეს იდეალურად რო გაკეთდა ეს ყველაფერი ბიჭების დამსახურებაც არა თქმა უნდა და ჩემი შრომა და წვალებაც ჩავდეთ შიგნით და მივიღეთ აი ეს იდეალური შედეგი. მადლობა ყველას ვიც უყურებთ ჩემ YouTube ხალხს, გააზიარეთ და მილაიქეთ მომავალ შეხვედრამდე. ჩაო მეგობრებო.